Tvanshi akciis shemdeg medis tsarmomadgenebi adgilobrivta problemebis gaetsnen chema kolegebma isakhlebis daatvalieres romelta temontashits rusi samkhedroebis motkhva daiqo. Saubaria samojaghze soret matezoebshi gaivlis akhali saokupatsio khazi. I said, oh, Dutch, the bit married when I'm Kadreps or watch with Fale, the Girek, you know, Chites, and the Nomre. The house of Jumosu. საკუთარ ხელთ ანგრევს სახს, რომელშიც უცხოვრია, სადაც გაიზარდა, რომელშიც თავის შვილები იზრდებოდნენ და ეს არის რაღაც საშინელება, ხო? ამის იქით არ ვიცი საერთოდ რა შეიძლება იყოს და ეს არ არის მხოლოდ ერთი ადამიანის ტკივილი და ამ შემთხვევაში თუნდაც ემოციურ დონეზე ვთქვა ჩემი ტკივილი ან თითეული თქვენთაგანის ტკივილი, ეს მთელი საქართველოს ტკივილი უნდა იყოს და ყველამ საკუთარი თავი დააყენოს ერთი წუთით აი ამ ადამიანების ადგილას. შემოსთავაზე სამკაც გადმოდი ჩვენ მხარეზე, პასპორტი აიღეთ და იცხოვრეთ. სად წავიდე რუსების მხარეზე ჩემი შვილები წავიყვანო? ეგ არ იქნება. მოუკოდე ის მირჩევნია მე ჩემი ექვსივე შვილით, ვიდრე იმათ მხარეზე გადავიდე.